მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოვიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩით აი ასეთი პროგნოზები ტაროსგან, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ, ვისთვისაც ამოვა ეხლა ინფორმაცია ტაროდან. თქვენ წინაშია ჯეინ ოსტინის ტაროს დასტა, რომელიც შესანიშნავად გამოგვცემს ადამიანთა პირად ურთიერთობებს, გრძნობებს, ფიქრებს, ინტერესებს. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო აღნიშნული ტარო, აი ესეთი ულამაზესი ტარო, ულამაზესი კატეგორია. ესე გამოიყურებავ. დღეს მინდა, ესე იგი, მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუ რა მოდის ახალ წელთან ერთად თქვენ ცხოვრებაში. ახალ წელთან ერთად რა მოიჩქარის თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ. ტარო გაიშვება ორ ვარიანტად. კიდევ შეგახსენებთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს აღნიშნული ინფორმაცია. აბა ვნახოთ. რა მოიჩქარის თქვენკენ? რა მოიჩქარის თქვენკენ ახალ წელთან ერთად? პირველი ვარიანტისთვის. რომელი ვარიანტიც რეზონირდება, აი ეს იქნება თქვენი. რა მოიჩქარის თქვენკენ? პირველი ვარიანტისთვის, ახალ წელთან ერთად თქვენს თვალწინ გამოვიღე აი ეს არკანი და ვნახოთ აბა რა ინფორმაციაა. ეს არის ხმლების მეფე. ეს არის ენერგიულობა, წარმატება, უნარები, შეძლება, სიბრძნე. აი, იცით, მრავალმხრივი უნარები, აგრეთვე რაღაც წინათგრძნობა, ინტუიცია. გესმით, აი, მრავალმხრივი რაღაცა იარაღი კი არა, საშუალება გექნებათ თქვენ ხელთ და თქვენში იქნება აი ეს მრავალმხრივი იარაღი, რომ თქვენ აიცინოთ თავიდან ბევრნაირი უსიამოვნება. აი ეს იქნება პირველი ვარიანტისთვის, როგორც ხედავს აი ახლა ეს ტარო, როგორც ხედავს ახალ წელს ზოგადად თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. მოდით აი ახლა ეს აქ დავდოთ და ახლა განვაგრძოთ. თქვენ ასე გამოჩნდით, რომ ნებისმიერ ვარიანტს ძალიან კარგად ართმევთ თავს, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე პირად ურთიერთობებში. ნახოთ, როგორ ხედავს პირად ურთიერთობებს და რა მოიჩქარის თქვენკენ პირად ურთიერთობებში. რა ურთიერთობები იქნება ეს? ახალი ურთიერთობები თუ ძველის გაგრძელება, დაპაუზებული ურთიერთობის აღდგენა, თუ რა იქნება? აბა ნახოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ ახალ წელთან ერთად. ახალ წელთან ერთად ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. ნახეთ, აი ასეთი ურთიერთობაა: სტაბილური, დამღლელი, პიროვნება, პარტნიორ ჩაფიქრებული პიროვნება, კაცრი, ცივი, რაღაც საკუთარი ინტერესებით რომ მოქმედებს, მას უფრო თავისი ეგო აინტერესებს, საკუთარი რაღაც ეგოიზმი ამოძრავებს და მას მაინცდამაინც არ აინტერესებს თქვენი გრძნობები. აქ ჩანს ილუზიები, რომ თქვენ იმყოფებით ილუზიებში, რომ გინდათ რაღაცნაირად ამ ურთიერთობიდან გამოიყვანოთ რაღაც. მაგრამ ეს არის მხოლოდ თქვენი ილუზიები და ნუ ჩარჩებით ამ ილუზიებში, გამოდით ამ ილუზიებიდან და ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად ჩანს პირველი ვარიანტისთვის.
ძალიან დიდი ძალისხმევა გჭირდებათ თქვენ გიღეთ ამ პიროვნებას, ამ პიროვნებისთვის ბრძოლა, ძალიან ბევრი ენერგიის ხარჯვა გიწევთ, მოგიწევთ და რა ვიცი, ბევრი მონდომება და მოდით ნახოთ როგორ მოსწონს აბა ამ დასტას, როგორ მოსწონს თქვენი ურთიერთობა ზოგადად, აბა ნახოთ როგორ მოსწონს. ეს არის ძალიან დამღლელი ურთიერთობა, დამქანცველი, ენერგიის გამომფიტავი. და იცით რა არის, სიყვარული ერთია, მაგრამ საკუთარ თავზე და ხო უნდა იფიქროთ, ხო? აბა ამ პიროვნების ფიქრები თქვენს მიმართ, ამ პიროვნების ფიქრები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების ორგულობა ჩანს აქ, არ არის ის გულწრფელი. ის თქვენთან სხვა რამეზე ფიქრობს და სინამდვილეში სხვა რამეს. მოდით ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა პირველი ვარიანტისთვის. აბა ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ გამოჩნდა, თქვენ წარმოიდგინეთ სხვა პიროვნება, რაღაც ძალიან კარგი მიმართულებით ჩანს ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. თითქოს ეს ჩაანაცვლებს აი ამ ტიპს ანაცვლებს, აი რაღაცნაირად თქვენ ცხოვრებაში ჩანაცვლება ხდება აი ამით. ბევრად უფრო კარგი, სერიოზული, აგრეთვე შეძლებული ფინანსურად, შეძლებული ადამიანი. და ვნახოთ ამ პიროვნების ეს უკვე რაღაც პერსონალურ გაშლას გავს, თითქოს რასაც რა ინფორმაციასაც მევკითხულობ. ამ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, აი ნახეთ, ჩემოკარგო, ამოვიდა ძალიან კარგა, ძალიან სერიოზული დამოკიდებულება ამოვიდა. ანუ ეხლა მცირე რეზიუმეს სახით, ესე იგი რაც გითხარით ეხლა, რა ინფორმაციაც მოგაწოდეთ. ეხლანდელ პიროვნებასთან თქვენ არაფერი არ გამოგდით, ან შეიძლება უკვე ეს დასრულებულია და უკვე როიტყვიან მიძინებულია წარსულში და აი ამ პიროვნებას, აი ამ მეტად უარყოფით პიროვნებას, რომელმაც ცოტა არ იყო შეგიჭამათ ცვირფასი დრო, ამ პიროვნებას ჩაანაცვლებს აი ეს მეტად კარგი, დადებითი, ძლიერი, საკმაოდ ძლიერი პიროვნება, რომელიც როგორც ოჯახის მამა, როგორც მეუღლე არის შეუდარებელი. გესმით? არის შეუდარებელი და ამ პიროვნების გრძნობები ჩანს თქვენს მიმართ, ეს თქვენ ხართ, ჩემოკარგო. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ არის ძალიან სერიოზული, მე მგონი ხედავთ ორი არგანი ამოვიდა ერთმანეთის პირისპირ, ეს თქვენ ხართ, ეს კიდევ ის. აი ეს მოიჩქარის თქვენს ცხოვრებაში ახალ წელთან ერთად. რა შეეხება პირად ურთიერთობას, აი ასე დაინახა ამ ჩვენმა ახალმა დასტამ თქვენი ბედი, ასე ვთქვათ, ახალ წელთან ერთად რაც მოიჩქარის. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ. და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი, აი ამ თქვენი თავი აი ამ ბედნიერებაში, რომ ესე იგი ღირსეული მამაკაცი ჩნდება თქვენს ცხოვრებაში. მაგისი თქმა მინდა. შემდეგ გადავიდეთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რა მოიჩქარის კარიერა, ბიზნესი, ფინანსების მიმართულებით, რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში, აბა ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რაც შეეხება კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში, რაც მოიჩქარის. ეხლა აქ არის ასეთი სიტუაცია, რომ გითხრათ, რომ ძალიან ისეთი თაფლივით, ძალიან მშვიდად და ტკბილად წარიმართება თქვენი ფინანსური მდგომარეობა, არ ვიქნები მართალი ამის მიხედვით. მე ვსაუბრობ პირველი ვარიანტისთვის. იქნება ხელისშემშლელი ფაქტორები, რაღაცა ნეგატიური ენერგიები, თქვენს წარმატებაზე ბევრს საუბრობთ, როგორც ეტყობა, და ეს აფუჭებს ყველაფერს. თითოეულ წარმატებას უნდა გაუფრთხილდეთ და უნდა მიიღოთ ისე, როგორც ღვთის მადლი, და ღვთის მადლზე ასე არ უნდა ისაუბროთ ყველასთან.
ესმით და ძალიან ხშირადაც არ უნდა ისაუბროთ, ეს უნდა შეინახოთ თქვენთვის, როგორც ღვთის საჩუქარი. ხო, აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა, პაჟის კვერთხები, კვერთხი, დიდი ენერგიები, ენერგიის ჩადება, აი რაღაცა თქვენ საქმიანობაში ჩანს მცირე ფინანსები, მაგრამ ხელს უშლის აი ეს რაღაც უარყოფითი ენერგიები, აი ამ ფინანსებს და ამასთან კიდევ რაღაცა თითქოს უსიამოვნება ფინანსებთან დაკავშირებით, რაღაც თითქოს ამათი კონფლიქტი, რაღაც კონფლიქტური დაპირისპირება, რაღაც შეიძლება რაღაცა სიტუაციების მიმართ რაღაც არა ჰარმონიული ურთიერთობა რაღაც აი ამ სიტუაციებთან მიმართებაში. აგრეთვე აქ ამოვიდა ცხრიანი ხმლების, ხმლების ცხრიანი და ეს არის გამოსვლა უკვე აი ამ სიტუაციიდან, რომელსაც თქვენ ახლა გადიხართ, ან შეიძლება უკვე გადაიარეთ ეს და ჩანს გამოსვლა და ვნახოთ აბა პერსპექტივა, მაინტერესებს მე პერსპექტივა რა მოდის თქვენს, რა მოიჩქარეს ფინანსურად თქვენ ცხოვრებაში ახალ წელთან ერთად, სტაბილურობა, კმაყოფილება და თქვენი სიხარული. აი ეს ანუ რისი თქმა მინდა ახლა რაღაცა მძიმე პერიოდს გადიხართ, ან შეიძლება უკვე გაიარეთ ეს და ახალ წელთან ერთად მოდის სტაბილური და იცით როგორი ფინანსური შემოსავალი, რომ აი დაუბრკოლებელი, დაუბრკოლებელი შემოვა და შემოვა, შემოვა და შემოვა. მუშაობაში არ შეგეშლებათ ხელი და ამ ფინანსების გამომუშავებაშიც არ შეგეშლით არაფერი ხელს. უბრალოდ დაიმახსოვრეთ ერთი რამ, რომ ნუი ლაპარაკებთ აი ასეთ თემებზე, როგორ მიგდით საქმე, რანაირად მიგდით საქმე, აი ამ ყველაფერზე დადუმდით და თქვენთვის შეინახეთ ეს. ეს არის თქვენი საქმე და არავის არაფერი არ ჩაუკაკლოთ, ასე ვთქვათ. შემდეგ რა მოიჩქარის ახალ წელთან ერთად, ვნახოთ აბა ზოგადად თქვენი ჩანაფიქრი, ვნახოთ როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის დასტა თქვენ ჩანაფიქრებს, რა მოიჩქარის, რა მოიჩქარის კი არა და თქვენი ჩანაფიქრი მომავალ წელს, აბა ვნახოთ. თქვენს თვალწინ ამოვიღებ ამ დასტას, ის აი სისავსე, სისავსე და თქვენი თქვენი კმაყოფილება. აი ნახეთ თქვენი კმაყოფილება აი ამ რაღაცა ჩანაფიქრთან დაკავშირებით, აბა ვნახოთ კიდე. აი თქვენი კმაყოფილება ემოციურად ძალიან ძალიან კმაყოფილი იქნებით მთელი წლის განმავლობაში აი ამ რაღაცით და ეს რაღაცა არის იცით როგორი ემოციური სისავსე, თქვენი კმაყოფილება სრულიად, სრულიად კმაყოფილება ჩანს თქვენი აი ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვენ რასაც გეგმავთ ახალ წელს, მომავალ ახალ წელს. ანუ ესე იგი, რაც მოიჩქარის თქვენკენ, ეს არის წარმატება, კმაყოფილება და თქვენ პირად ცხოვრებაში რაღაცა დიდი ცვლილებები, ძალიან კარგისკენ, ძალიან კარგისკენ ცვლილება. და კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ, რომ მიიღეთ ეს ყველანაირი კეთილშობილური ცვლილებები სამყაროს მიერ საჩუქრად, როგორც ღვთის მადლი და არ ილაპარაკოთ მასზე თქვენს მეგობრებთან და ქალებთან და ოჯახის წევრებთანაც კი. ოჯახის წევრებთანაც კი, ისინი ისედაც დაინახავენ თქვენს წარმატებას და ლაპარაკი აღარ არის საჭირო. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის, მეორე ვარიანტი, ვნახოთ აბა რა მოიჩქარის ახალ წელთან ერთად თქვენს ცხოვრებაში. აბა მოდით ვნახოთ ახლა როგორ ხედავს მეორე ვარიანტს ჯეინ ოსტინის დასტა, მეორე ვარიანტს მთელი წლის განმავლობაში როგორ ხედავს, როგორ ხედავს, აი ჩემოკარგო როგორ ხედავთ. ეს არის ქალბატონი ემოციებში. ვნახოთ აბა რა ემოციებთან არის, რასთან არის დაკავშირებული ეს ემოციები, ვნახოთ. ვნახოთ პირადი ურთიერთობები მეორე ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის, რა მოიჩქარის თქვენს ცხოვრებაში. რაღაცა სიახლესთან ერთად რა მოიჩქარის, ვნახოთ. ეს ხართ თქვენ. აი რა მოიჩქარის. მოიჩქარის თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ახალ წელთან ერთად, ეს შეიძლება იყოს ახალი ურთიერთობა,
ძალიან კარგი პიროვნებაა. შემდგარ ისეთი სერიოზული ღმერთო ჩემო, ნახეთ, რასაც ეძებდით, ჩემო კარგო, ის მოდის თქვენკენ. Ну, სასწაული არ განებია, უნდა გაჩვენოთ. ეხლავე, ეხლავე უნდა გაჩვენოთ, მე გონი, ხედავთ რომ თქვენს თვალწინ ვიღებდი ამ არკანებს და არავით არის სპეციალურად დაწყობა და სპეციალურად დავაგება საქონდა ადგილი. შეხედეთ. ნახეთ. დიდი ხნის ძებნის მერე. დიდი ხნის ძებნის მერე. თქვენ ბედი, თქვენი ბედი მოვა თქვენს კარებთან და მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. რატომ ხართ, რატომ არის ეს თქვენგან ზურგით, უფრო სასურველი იქნებოდა რომ ყოფილიყო პირიქით. გესმით? მაგრამ მაგასაც შევხედავთ, რა იქნება და როგორ იქნება. აი აქ ჩანს კიდევ თქვენი სიყვარული და მესამე პიროვნება არ ჩანდეს კიდევ ვიღაცაი ამ ურთიერთობაში, ქალბატონი, რომელიც სავარაუდოდ შეყვარებულია აი ამაზე. მაგრამ ეს პიროვნება თქვენთან ახლოს არის, მაგრამ შეტრიალებულია, მე მგონი. ხედავ, გასაგებად ხსნი ხო? აბა ვნახოთ ახლა რა ხდება, რა აქვს გულში აი ამ პიროვნებას. ვისკენ არის, თქვენკენ არის თუ აი ამისკენ, ამ პიროვნებისკენ? ვნახოთ. გზების, ძიების რაღაცა ის ჩანს, რა ქვია, რომ გზას ეძებთ. გზას ეძებთ, გამოსავალს ეძებთ. ნახოთ აბა თქვენი დამოკიდებულება აი ამ პიროვნებასთან. ნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნებასთან. აქ ჩანს კვერთხები, ორიანი კვერთხების პიროვნებისგან თქვენ გრძნობთ ყურადღებას, მაგრამ თლათ რაღაცა ნდობა არა გაქვთ. მისი, გესმით, მთლიანად ვერენდობით. აი თითქოს დროს აძლევთ, არ ჩქარობთ და ფიქრობთ, რომ დავაგვირდები. დავაგვირდები, რა მეჩქარება. აი რაღაც აი ასეთ პოზიციაში ხართ. აბა ვნახოთ ეს პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე. მეორე ვარიანტისთვის საუბრობ. იშლება ჯეინ ოსტინის დასტა. მეორე ვარიანტი. ახლა ნახეთ რა ხდება. ეს მეორე ვარიანტი რას ფიქრობს, ეს მამაკაცი რას ფიქრობს თქვენზე. მეორე ეს მამაკაცი თქვენზე ფიქრობს, რომ სადწავა, მე მას მაინც მოვწონვარ და ის ჩემგან მაინც ვერ წავა და არ წავა, იმიტომ რომ მე მას მოვწონვარ და არადა ნუ იქნება დარწმუნებული. თქვათ, ნუ იქნება დარწმუნებული, რომ თქვენ არ წახვალთ მისგან. აი ეს არის დარწმუნებულია, გესმით, დარწმუნებული. უფრო დარწმუნებულია, ვიდრე მას გრძნობები აქვს თქვენს მიმართ, გესმით? უფრო არის დარწმუნებული თქვენში, რომ თქვენ მისგან არ წახვალთ, არ უღალატებთ. მაგრამ მოდით ნახოთ აბა რა ხდება გზების გამონახვა რასთან დაკავშირებით არის. გზების გზა თქვენს მხარეს არის უპირატესობა. თქვენს შეიძლება ითქვას კოზირი გიჭირავთ თქვენ ხელში ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ამ პიროვნებას ნუგონია, რომ თითქოს თქვენ მის გარდა სხვა არავინ და ჩაკეტილი გაქვთ გზები. ნუგონია, თქვენ მშვენიერ შეიძლება კიდევ უფრო უკეთესი გამოგიჩნდეთ, თუმცა არ არის ეს ცუდი. თუ ამასთან პიროვნებასთან გამოვიდა თქვენი ოჯახის შექმნა და თქვენი ერთობა, ეს კარგი მამაკაცია, უბრალოდ რა არც იცით, ცოტა არ იყოს გაამაყებულია და პატივმოყვარეობა მასში ცოტა დიდი დოზებით. აბა ვნახოთ ახლა ეს მესამე, ვინ არის ეს, ვინც ამ მამაკაცის მხარეს არის, უფრო ვნახოთ აბა მამაკაცის მხარეს არა უფრო. ვინ არის ეს ქალბატონი თქვენს ურთიერთობას, რომ თითქოს უშლის ხელს. აი აქ რაღაცა ესეთი ფორტუნა, ბედის ბორბალი და იცით რა არის, როგორი სიტუაცია. აი აქ რაღაცა გრძნობები ჩანს, ძალიან დიდი გრძნობები. და მე მინდა ვნახო, ესე იგი, აი ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში რას ფიქრობს, რას გრძნობს. შვიდიანის ხმლები ამოვიდა.
და აგრეთვე ეს არის რა იცით ამ პიროვნებას თქვენ ძალიან მოსწონხართ ფიზიკურად. ფიზიკურად უფრო მოსწონხართ ვიდრე მას დაუშვათ სულიერი გრძნობები ქონდეს მას. უფრო ფიზიკურად რაღაცა ტოლვა აქვს ძალიან. არ არის გამორიცხული რომ ის ეცადოს თქვენთან ერთად მაგალითად აი ესეთ სერიოზულ ინტიმს მაგალითად გესმით? ხო, არ არის გამორიცხული, ანდა შეიძლება უკვე ხდება ეს. და აბა ნახოთ. აქ ამოვიდა აი ეს გრძნობები, აი ამ ინტიმის საფუძველზე კიდევ უფრო მეტად გაღრმავება გრძნობების გესმით? ამ ინტიმის მერე ეს პიროვნება თითქოს იცვლება და უფრო მეტი გრძნობები ჩნდება თქვენს მიმართ. აი ახლა უკვე ეს უკვე შემოდრიალებულია თქვენკენ. აი თქვენკენ არის უკვე შემოდრიალებული. მინდა გაჩვენოთ. აი ეს და ეს თქვენ. აი რაღაცა ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. და აქვე ჩანს კიდევ რაღაცა ბედის ბორბალი, რომელიც რო ითქვენ, აი დაწერილიაო, რო ითქვენ, ის ყველაფერი ხდება, ისე რომ თქვენ ვერაფერს ვერ შეცვლით. და ნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის, ნახოთ. პერსპექტივა ამ ურთიერთობის. ვაუ, რა მაგარია. პუზის კვერთხი ამოვიდა. ეს არის სისავსე და დიდი პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს და დასრულდეს ოჯახის შექმნით. ძალიან ძალიან სერიოზული ურთიერთობა. ჯერ თავიდან თითქოს რაღაც არასერიოზულად არის ყველაფერი, ამ პიროვნებას მოსწონხართ, როგორც ესე იგი რეზიუმეს სახით ვამბობ, ამ პიროვნებას ფიზიკურად მოსწონხართ ძალიან, მაგრამ შემდეგ რაღაც ინტიმის მერე ეს პიროვნება უფრო გრძნობებით განიმშვალება თქვენს მიმართ. მე ვფიქრობ, რომ უკვე თქვენი გაცნობის მერე, თქვენი გაცნობით ეს პიროვნება დააფასებს თქვენს სულსაც. ფიზიკურ გარეგნობასთან ერთად თქვენ სულსაც, რაც მას დააფიქრებს, რომ თქვენში არა მარტო ფიზიკური მომხიბვლელობა, არამედ სულიერადაც ესე ხიბლავთ მას. აი ეს იყო მეორე ვარიანტისთვის, რა მოიჩქარის თქვენკენ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან სერიოზული ურთიერთობა მოიჩქარის თქვენკენ ახალ წელთან ერთად. მოდით ნახოთ ახალ წელთან ერთად ფინანსური თვალსაზრისით რა მოიჩქარეს. აბა ნახოთ. ფინანსური თვალსაზრისით რა მოიჩქარეს თქვენკენ ახალ წელთან ერთად. ახალ წელთან ერთად სისავსე, სიხარული, ფინანსებთან დაკავშირებით. აი ამის მერე რაღა უნდა გავშალო, ხო? ფინანსებთან დაკავშირებით, ესე იგი აი ესე შევთანხმდეთ, რომ აი ამ არკანმა იმუშაოს, რომ მოიჩქარის თქვენკენ ფინანსებთან დაკავშირებით სისავსე და კმაყოფილება. შემდეგ, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, ვნახოთ აბა ახალ წელს რა მოიჩქარის, როგორ ხედავთ თქვენ? ჯანმრთელობა, შესანიშნავი, რა გაქვთ სანერვიულო, როცა ამხელა ბედნიერება გელით შემოკარგო. სიტუაცია პირდაპირ საგორძილო. ეს არის მეორე ვარიანტი და ბოლოს, ესე იგი, რასაც თქვენ გეგმავთ მეორე ვარიანტისთვის, მომავალ ახალ წელს, რასაც თქვენ გეგმავთ, აბა ნახოთ, რასაც თქვენ გეგმავთ მომავალ ახალ წელს. როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის დასტა? ნუ სასწაული თქვენ ჩანხართ აქ, როგორც გამარჯვებული ქალი, კმაყოფილი ქალი და აქ ამოვიდა კიდევ ოთხიანის თასები თავიდან, ანუ ეს პირადი ურთიერთობა გამოჩნდა აქ მთელი წლის განმავლობაში, რომელიც თქვენ გელოდებათ ძალიან ისეთი წარმატებული და ძალიან ბედნიერი განვითარებით.
თავიდან ჩანს და აი ესეთი დისტანციური ურთიერთობა და ამ პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, რომელიც გაგვერდებათ. რომელიც გაგვერდებათ და რაღაც თავს იკავებს და თავს იჭერს. ხო, ამ ურთიერთობის გაგრძელება მე უკვე გითხარით პირად ურთიერთობაში, როცა ვსაუბრობდი. აი ესეთი იყო ჩემოგაგებო ორი ვარიანტი თქვენთვის. ესე იგი, რა მოიჩქარის თქვენკენ ახალ წელთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა. ბედნიერი ახალი წელი დაგდგომოდეთ, შემოკარგებო და სურვილების ახალი წელი ყოფილიყოს ეს თქვენთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ეს ინფორმაცია ნაწერია ვიდეოს ქვემოთაც. აი ამ აპლიკაციების საშუალებით მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით. თქვენს მიერ შედგენილი შეკითხვების საფუძველზე მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ასე ვთქვათ, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. და კიდევ ერთხელ გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. მომავალ შეხვედრამდე.